ნუ ზახარისა. მე მეფე თამარი, მემკვიდრე გიორგი მეფისა, მეფეთ მეფე და დედოფალთ დედოფალი, მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა, შირვანთა და შაჰანშაჰთა და მბრძანებელი ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა, დიდება ამა სამყაროსა და სარწმუნოებისა. მახვილი მესიის მოვლენილი. მამა მეუბნებოდა, მეფეთა ძილი თვალის მოხუჭვაა, ღრმა ძილი მეფის სიკვდილს აახლოვებსო, მშვიდი ძილი სიკვდილის მერე თუ ეღირსება მეფესაო. ვითა მეფესა მართლა მენატრებოდა მშვიდი ძილი. გადიოდა, ვიწყებდი ლოდინსა ზაფხულისა, ვიცოდი მშვიდი ძილი მელოდა არიანსა. არ ვიცი ხერხი პატრონისა, ციხეს ბომბორა ნაგაზი არ დაყეფდა, მანამ ეძინა მეფესა. კვიცი ვაჩუქე შოთასა, თვითონვე გაზარდა ციხესა და ემსგავსა მისივე პატრონსა, ვერ ჩერდებოდა. მოირბენდა, მერე ფაფარაშლილი გაიქცეოდა, ჭიხვინებდა. მეგონა, გალავანს უკან მალავდა ცხენსა, მეგონა ჭიხვინის ხმა ვერ აღწევდა სასახლესა. ერთხელ დავიძინე, მალევე გამეღვიძა, გავედი მინდორსა, დავინახე კვიცი ძოვდა ბალახსა, ნაგაზი იწვა თავისივე სახლის ახლოსა. იხუმრა შოთამ, ბუნება შენი მორჩილია, არწივი გადაფრენას ერიდება, ჯიხვებმა მოთვალთვალე მოგიჩინეს, მეფის გაღვიძებას გვამცნობსო, ჩემი მორჩილება რა გასაკვირიაო. მივხვდი, თურმე ღრმა ძილით მძინებია ციხის სახლსა. ყოფილა, მთელი დღე დამძინებია, დილა მეგონა საღამოს გამოღვიძებულსა, მიკვირდა, ადრეა მზის სხივი არ გამოჩენილა თქო. შოთა ხუმრობდა, მეფის ბრძანებას ელოდება, მოbrunდესო. მიყვარდა საღამო, ცქერა ხევისა, ვისმენდი კვარის ტკის ხმასა. მეუბნებოდა, მეფე უსმენს თავისივე სპასაო, ვაკე მეფის დარბაზია, მეფე მიხმობსო. მართლა დარბაზი მეგონა. შოთა ხუმრობდა, მეფის ვასალთა იცოდნენ, ამ ციხეს დააქცევდნენო. პატარა მინდორი განაგებს მათივე ბედსაო, ვითა ციხის პატრონი, მათი ბედი ხელსა მიპყრიაო, ცოდნოდა ლიპარიტსა დააქცევდა მთასაო. მუდამ ხუმრობდა, ერჩივნა ხუმრობით ეთქვა სათქმელი. ვუთხარი, მეფის ბრძანებით ზაფხულსა ხუმრობა აგეკრძალება თქო. თქვა, ზამთარსა შეშლილი თუ იხუმრებსო გალექსა სათქმელი. ზაფხულმა მუზა მოიყვანა. კრძალა, სიგელი მოიტანა. დაველოდები ზამთარსა. ვიხუმრებ, ვიტყვი ამბავსა. მარტო დავრჩები ციხესა. ცივანს რა გამაცინებსა. თუკი ზაფხულსა ვიხუმრე. დამდებს სასჯელსა მძიმესა. მუზა ზაფხულსა მეწვევა. სასჯელსა შეამცირებსა. ვთქვი. აცალე ძილი მეფესა. კალამმა დაისვენოსა. თუ მეფეს გაეღვიძება. სასჯელი დაგიმძიმოსა. თუ დაისვენა მუზამა. ძილი აცალა მდუმარმა. მერე ხუმარა მიხვდება. ძღვენი უბოძა სტუმარმა. მეძინა, ვიცოდი ფხიზლობდა, ღემე შემოივლიდა კოშკებსა, ბევრი დარაჯი დაითხოვა. სიფხიზლე მოადუნესო, ვერ გაიგეს, სამეფოს ბედი ებარათო, დასაძინებლად მოდიანო. მანამ გავიდოდით შემოივლიდა, მიყვარდა ღამე ტყესა, არ მეშინოდა, მთის კაცმა მთის ენა იცოდა. დათვის ხმა ისმოდა ტყესა, არჩევდა ხმასას, იტყოდა, დათვი გვაფრთხილებს, აქა ვარო. ხანდახან მოისმოდა გავეშებული ღრიალი დათვისა, თურმე იცავდა ბელებსა. მამალი დათვის ხმას ვარჩევო, ვითა კაცი მოუხმობსო. მთის კაცსა ბუნების ენა ესმისო, მთას თავისი ენა აქვსო, ბევრად მეტყველი ვიდრე გვგონიაო. ბუნება კაცსა ემორჩილება, კაცი ბუნებასა, პირის გამტეხი სასტიკად ისჯებაო. დათვი თუ ჩამოვარდება ციხესა, იცის, გავუღებ გალავნის კარსა, თუ ტყეს გადამეყარა, იცის, დამithმოსო. არ მივალ დათვის ბუნაგსა, ის არ მოვა ციხესა. თუ მოვინადირებ ირემსა, იცის წილი ერგებაო. კაცი პოეტი მეგონა, ვიცოდი ხატვა უყვარდა, მითხრა, ბოკვერი დავხატე, მინდა იხილოს მეფემაო. მეგონა მომიტანდა ნახატსა, მითხრა, უნდა მივიდეთ, ვერ მოვიტანო, მეგონა მოიფიქრა, ნახატი დიდია, მოტანას ვერ მოერია თქო. თქვა, ცხენით უნდა მივიდეთო. მისვლამდე დამიმალა. შორიდან მაჩვენა მდელო, ვერაფერი დავინახე, ვუთხარი, ვხედავ მდელოსა, ნახატი მაჩვენე თქო. მითხრა, მდელო ვითა დიდი ტილოა, დიდი ტილო დიდი ზომის სურათსა იტევსო და აკვირდიო. მაჩვენა თავი ლომის ბოკვერისა, მერე ტორები. ვნახე მინდორს დაეხატა დიდი ბოკვერი ლომისა, მანამდე არ ვიცოდი თურმე ხატავდა მდელოსა. თქვა, მეფემ ხუმრობა ამიკრძალა, მდელო მოვხატე, თუ აკრძალავს მდელოსა, მოვხატავ წყალსაო. ვუთხარი, მეფის ურჩობა საშიშია თქო. მეფეს გული მივუძღვენი, შემიწყალობსო. ვუთხარი, გული ბევრმა მიუძღვნა, წყალობას ვერ ეღირსა თქო. პატარა გული რა მეფის საკადრისია, დიდი გული უნდა უძღვნა მეფესაო, ისეთი გული მიუძღვენი შემიწყალებსო. მაჩვენა მოეხატა მთა გულის ფორმისა, ვერძი და ვეფხვი გულსა, დაურგავს ყვავილნი, გულის ფორმისა. ვუთხარი, სათქმელი არ დამიტოვე, თვითონვე დაგიპყრია გული მეფისა, წყალობის სიგელი მიბოძებია თქო, იხუმრე, დაწერე, მოხატე, უერთგულე მეფესა. მადლიერი ვარ, თუ მეფე ინებებს. დავხატავ ტბასაო. კაცსა ვანდე საჭურჭლენი მეფისა, მეფისა ხარჯი დიდია. ვიხმობდი, მოდიოდა სასახლესა, მეფის მაცნე მიდიოდა ციხესა, ვავალებდი მისულიყო განძასა, ხისსა, მისულიყო სხვა ვასალთა კარსა. ვითა მეფის ელჩი მივიდა არაბთა მეფის კარსას, მინდოდა ხლებოდა მემკვიდრეს ამალასა. მისულიყო ბრძოლასა. ბევრი სიგელნი და წყალობის წიგნი, ჩემივე ბრძანებით, მისი შედგენილია. ვითა მეფის ერთგულსა მუდამ სდევდა ვერა გობანი მეფის მოძულეთა. ვიცოდი გაუმკლავდებოდა. დასძლევდა განსაცდელსა, მეგონა არ ეძინა, თურმე ახერხებდა მდელოთა მოხატვასა. დემნას უმადლიშოთა გაცნობასა, მადლიერი ვარ კაცისა, დაიცვა პირობა, დარჩა ერთგული მისივე რჩეულისა, ბოლომდე უერთგულა მეფესას, ზიდა ჭაპანი მეფის ხარისა. დაიცვა სახელი მეფისა, ცამდე აიყვანა ღირსება კაცისა, ვიცოდი იტანდა ტალახსა მეფისა. ხუმრობდა, ტალახი შემახმა ტანსაო, თუ მოვინდო მე ავამღვრევ ზაქის წყალსაო, ტალახის თაკარა ვარო, მეფის მოძულეთა ფრესკები დამაქვსო, წვიმა მაშინევს, ცხენი ეფლობა ტალახსაო. იცოდა ფასი ხარკისა.